ბათუმელი დავით დათუნაშვილი საფრანგეთის ნეომას ბიზნეს სკოლის მაგისტრანტია. დავითმა და კიდევ 300 სტუდენტმა საზღვარგარეთ სწავლებისთვის აჭარის განათლების სამინისტროს დაფინანსება მოიპოვეს. ნახოთ, რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ მსგავს წარმატებას მიაღწიოთ. გამარჯობათ. ერთი ბილეთი პარიზამდე. მომავლის ბილეთი უკვე მის ხელშია. 11 სექტემბერს ბათუმელი დავით დათუნაიშვილი საფრანგეთში სასწავლებლად გაემგზავრება. იგი ნეომის ბიზნეს სკოლაში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის სპეციალობის მაგისტრანტია. სასწავლებელში ჩაბარების დასტური ჯერ კიდევ 2 წლის წინ მიიღო, თუმცა სურვილის ასრულებამდე იყო რთული გზა დაფინანსების მოსაპოვებლად. პრესტიჟულ სკოლაში სწავლებას აჭარის განათლების სამინისტრო სრულად მეორე მცდელობის შემდეგ დაფინანსებს. შარშანი ვერ ჩავაბარე. დამაკლდან 0.1 ქულა და ამიტომ წელს თავიდან ვსადე და საბედნიეროდ გამემართლა წელს. რამდენიმე თვით ადრე დავიწყე ამ კონკურსისთვის მომზადება, ყველაფერი ჩავწერე ჩემი თითოეული მიღწევა თუ აქტივობა რაც კი მქონდა, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა თითოეულ რაიმე პროექტს, ტრეინინგს, ვორკშოპს ყველაფერს მნიშვნელობა აქვს და ყველაფერი წინ დაგხვდება ასე ვთქვათ. და სწორედ ამიტომ არაფერი არ გამოვტოვე, უკეთესად მოემზადე. და შედეგიც ახეზია. დავით დათუნაიშვილი იმ 4 სტუდენტს შორის მოხვდა, ვინც განათლების სამინისტრომ საკმაოდ მაღალი კონკურენციის პირობებში 25 აპლიკანტს შორის შეარჩია. ყველა მათგანი უცხოური უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტია. კონკურსანტებმა შერჩევის 2 რთული ეტაპი გაიარეს, ჯერ წარმოდგენილი დოკუმენტაციით, ხოლო შემდგომ გასაუბრების წესით. წელს იყო განსაკუთრებული ნაკადი. ესე იგი, ისე სასიამოვნოდ გაუცებული დარჩი. ეს არის ეფექტური პროგრამა და ეს არის პროგრამა, რომელში მონაწილეობა განიცდებს ძალიან დიდ სიხარულს. იმიტომ ამაზე უკეთესი რა შეიძლება იყოს, როცა სახელმწიფო აფინანსებს ახალგაზრდა ნიჭიერ ახალგაზრდას. ყველაზე მნიშვნელოვანი აპლიკანტების შეფასებისას კომისიის წევრებისათვის არის აპლიკანტის მოტივაცია. მოტივაცია, პროფესიული და აკადემიური ზრდა, სამოქალაქო აქტივობა, საუკეთესოების გამოსავლენად გაწერილ კრიტერიუმებს შორის განსაზღვრელი არჩეული პროფესია აღმოჩნდა. ექიმი, მენეჯერი და ლანდშაფტური დაგეგმარების სპეციალისტი. კომისიამ ის სტუდენტები არჩია, რომელთა სპეციალობა ქართულ პროფესიულ ბაზარზე დეფიციტურია და ისინი თავიანთ ქვეყანაში უცხოური განათლებით დაბრუნდებიან. დეფიციტურია, ან არ არის შემოთავაზებული იმ ხარისხით, როგორც ეს სასურველი იქნებოდა. მაგალითისათვის წელს ჩვენ დავაფინანსეთ 2 ლანდშაფტის დიზაინის მიმართულებით 2 სტუდენტის სწავლა. ამ მიმართულებითაც ჩვენ საკურორტო ქალაქად ყალიბდება ბათუმი და ვიცით, რომ ბათუმის ბულვარს ჭირდება ამ მხრივ სპეციალისტები. პირველი და მეორე წლის ანალიზით ჩვენ დავადგინეთ, რომ სასურველი იყო ესეთი მზარდი მოთხოვნა პროგრამაზე, რომ სასურველი იყო პროგრამის ბიუჯეტის გაზრდა. თუ პირველ წელს დავაფინანსეთ და ბიუჯეტი შეადგენდა 50000 ლარს, მიმდინარე წელს ბიუჯეტი შეადგენდა უკვე 100000 ლარს და მომავალი წლისთვის გავითვალისწინებთ ბიუჯეტის ზრდა და ბიუჯეტი იქნება 150000 ლარი. სამჯერ გაზრდილი ბიუჯეტით მომავალ წელს განათლების სამინისტრო 15-მდე სტუდენტის დაფინანსებას შეძლებს, რომლებიც უცხოურ უნივერსიტეტებში სწავლობენ. წარმატებას ვუსურებ მე ამ სტუდენტებს.